და რა თქმა უნდა კაჩვილის ჭაჭანება არ იყო. შემდეგ მოგვიწევს მიქანაძემ გამოიტანა ბურთა მარცხენა ფრთაზე გადმოვიდა და აქ შეტევა გადაკოკეთ გადასარევია კიდევ ერთხელ კოხოძე. თემურ კოხოძემ მოაკერკა ცენტრამდე ბურთი გამოტანა. მარგალიტაძემ მომენტალურად გამოიტანა ეს ბურთი და ოხო რა იყო, გადასარევი იყო ლუკა ივანიშვილის კონტაქტის მერე ძალიან სიღრმეში მოგვიწია თამაში, მაგრამ ამ სიღრმიდან თამაში შემდეგ დემეთაპლაძე ჩამორჩი 9 ნომერი მყავს ხედველობაში ჩვენიანი, გადასარევია. Წინვალელელო იქნა გატანილი და ყველაზე მნიშვნელოვანი გაკლავთ ის, რომ მთელი 80 მეტრი ბურთაობის ხარჯზე მოაკერხა საბა კურატაშვილმა ამ ბურთის ალელოში დამიწება მოწინააღმდეგის. უბრალოდ წინვალე ეპიზოდი იყო, ყოჩახ. არა მარტო საბამ ამ შეტევაში ბარის 7-8 კაცი მონაწილეობდა და დემეთაპლაძე უბრალოდ ამაპატია დემეთაპლაძე, კი ბატონო, დემეთაპლაძე იყო. იჩემოკარგო, დემეთაპლაძე იყო. მე როდესაც ხედველობაში მყავდა გიორგი მარგალიტაძე უსწრებდა სირბილში და შეიძლება სულაც საჭირო ყოფილიყო.